Reach out and touch faith. Brundebit პირდაპირ ეთერში შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივით მომზადდა სისხლის სამართლის კოდექსში შესატან ცვლილებათა კანონპროექტი, რომლის მიხედვითაც მოწოდება შუღლის გაღუების მიზნით, ესე იგი ზეპირად წერილობით ან გამოხატვის რომელიმე სხვა საშუალებით, საჯაროდ მოწოდება ძალადობრივი ქმედებისკენ რასობრივი, რელიგიური, ეროვნული, კუთხური, ეთნიკური, სოციალური, ენობრივი ან და სხვა ნიშნების მქონე პირთა ჯგუფებს შორის მტრობის ან განხეთქილების ჩამოგდების მიზნით ისჯება თავისუფლების აღკვეთით 2-დან 5 წლამდე. ამ მუხლის მეორე პუნქტის მიხედვით იგივე ქმედება, რამაც გამოიწვია ამ მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებული რომელიმე ნიშნის მქონე პირთა ჯგუფებს შორის მტრობის ან განხეთქილების ჩამოგდება, რაც გამოიხატა ადამიანის ჯანმრთელობის მძიმე დაზიანებაში, სიცოცხლის მოსპობაში ან სხვა მძიმე შედეგში, ისჯება თავისუფლების აღკვეთით 8-დან 15 წლამდე. საზოგადოების ნაწილი კანონპროექტს გამოხატვის თავისუფლებისთვის საფრთხის შემცველად მიიჩნევს. ნაწილს კი იმ შემთხვევაში ეთანხმება, თუ დაზუსტება რა იგულისხმება შუღლის გაღუებაში. თეორემას სტუმრებთან ერთად მიმოვიხილავთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივას. წარმოგიდგენთ მათ ბატონი ვერა ბასილაევა, ფონდ ალპეს დირექტორი, ბატონი გიორგი მელაძე, იურისტი, გიორგი მშვენიერაძე, დემოკრატიული საქართველოს დემოკრატიული ინიციატივიდან და სოციოლოგი ებზარ ჩგერინაია. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა, რომ ჩვენი სტუმრები ხართ. ბატონო ვერა, თქვენით დავიწყოთ. ჩვენი გამოხატვის თავისუფლება წინ იყო იგივე ევროპულ გამოხატვის თავისუფლების შესახებ კანონებთან შედარებით თავისუფლების დონის უზრუნველყოფით. და თქვენ ამერიკული მოდელი ქონდა შემუშავებული საქართველოს. შანდრად ხედავთ თქვენ დღეს საჭიროებას, რომ მსგავსი ცვლილებები შევიდეს ამ კანონში? მოგესალმებით. პირდაპირ გეტყვით, არათუ საჭიროებას ხედავ, საფრთხეს ხედავ ხოლმე ხოლმე თამაში. დავიწყოთ იმითი, რომ აი თქვენ ბრძანეთ, ხო, ჩვენ გვაქვს რაღაცნაირად შემუშავებული ჩვენი მოდელი, როგორც სამართლებრივ სივრცეში უკვე გაწერილი და ჩვენი პრაქტიკა, ანუ კონტექსტი. ორივე თვალსაზრისით, აი ეს ინიციატივა, გნებოთ სამართლებრივ სივრცეში ახალი ინიციატივით შესვლა და მით უმეტეს კონტექსტის გათვალისწინებით, ეს ვფიქრობ არის სერიოზული დარტყმა ღია საზოგადოებაზე. ჩემი აზრით, ეს არის პირდაპირი შეტევა გამოხატვის თავისუფლებაზე, ოღონდ არა თქვათ ისეთ რაღაც პათეტიურ ტონალობაში, არა ძალიან კონკრეტულ გამოვლინებებში. აი სწორედ ეს კონტექსტი და იქა გამოცდილება, რაც ჩვენ გვაქვს, მე მაფიქრებინებს, რომ ამის ინიციატორები მიზნად არის ახავენ ასეთი რეგულაციები, თქვათ ევროპაში მოქმედი ასეთი რეგულაციები, ბერში არა, მაგრამ მსგავსი. მსგავსი რეგულაციები. არა ასეთი, არამედ მსგავსი. ახლა ბატონი გიორგი უფრო კვალიფიციურად მოგახსენებთ ამაზე, მაგრამ აი ევროპული თქვათ რეგულაცია დაყრდნობილი არის ადგილთაურ კონტექსტზე, რაფთავარია ტრადიციაზე, ხო? და ამოსავალი წერტილი არის რაღაცის დაცვა, სუსტის დაცვა დომინანტისაგან. ხო, ეს არის კონცეფცია. ჩვენთან აღსანიშნავია, რომ პირიქით არის დომინანტი რელიგიური ძალა არის ერთ-ერთი მთავარი ლობისტი აი ამ რეგულაციების შემოღებას. ხო, ეს ერთგვარი ლოგიკური ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ეს ასე არის, მაგრამ მე რაზე მოგულისხმობ? თუ ჩვენ აი ამ რეგულაციაზე ვიწყებთ საუბარს იმ მიზნით, რომ აი მივიღოთ, მაგრამ დავხვეწოთ, ან თქვათ ამ ფორმით არ ვეთანხმები, მაგრამ აი იმ ფორმით დავეთანხმები, მე ვფიქრობ ჩვენ უკვე პრაქტიკულად შევდივართ შეცდომაში. კონცეპტუალურად ჩვენი თქვათ გემოვნება ამ საკითხში უკვე ჩამოყალიბებული გვაქვს. ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის დაცული სივრცე, რომელშიც ხელისუფლებას საერთოდ სახელმწიფო რეგულაციას არაფერი ეს უქმება, ისევე როგორც თქვათ მედიის საკითხებში. და ამდენად ასეთი ინოვაცია არ უნდა იყოს მიღებული. ეს არის ერთი კონცეპტუალური მიდგომა. მეორე შეიძლება იყოს ასეთი, რომ ვთქვათ, კი ბატონო, მივიღოთ, მაგრამ აი ასე და ასე გავწეროთ. აი შევცვალოთ ეს ფორმულები თქვენ თვითონ დავაზუსტოთ რა არის შუღლის ენა, ვინ არის და რანაირად და რა ტესტით იდგინდება. თუ ჩვენ ამ ვთქვათ კამათში შევედი, მე ვფიქრობ ეს იქნება უკვე შეცდომა. ეს ხო არ მოიტანს შემდეგში ამ კანონის უკვე ინტერპრეტაციის საშუალებას ბევრი ძალისთვის. ეს კანონი არის თლიანად მორგებული ინტერპრეტაციაზე, იმიტომ რომ არავითარი არ ჩვენი საზოგადოებრივი წინა გამოცდილება, არც სამართლებრივი პრაქტიკა ჩვენ არ გვაძლევს არავითარ გარანტიას იმისა, რომ ეს არის რაღაცა სუსტის დაცვისათვის გაკეთებული. აბსოლუტურად ჩანს ამ კანონიდან, რომ ეს არის დომინანტი დისკურსის გასამაგრებელი. უფრო კონკრეტულად ვთქვი, ცალკეული ადამიანების
დაცვის სრულით ნაკარნახელი ინიციატივა. და გიორგი, თქვენთან გადმოვალ. დღეს საქართველოს როგორც თქვით, გამოხატვის თავისუფლება მოქმედებს, დაცულია სიტყვა და არსებობს PCR-ის საფრთხის ტესტი. ანუ მაგალითად თუ ქუჩაში ქვებით ადამიანები გაიყიდნენ ერთ ადამიანს ან თუნდაც ბევრ ადამიანს, ეს არ იქნება დაცული სიტყვა. და აქ ამოქმედება სწორედ PCR-ის საფრთხის ტესტი. დღეს რამდენად უზრუნველყოფს საქართველოსა ეს ტესტი გამოხატვის თავისუფლებას? მოგესალმებით, მივესალმები კიდევ ერთხელ ტელემაყურებელს. საქართველოსში მოქმედებს, როგორც უკვე ბატონო მერაბმაც აღნიშნა, თქვენც აღნიშნეთ, ეგრეთ წოდებული ამერიკული მოდელი გამოხატვის თავისუფლების, რომელიც გაცილებით უფრო მაღალი სტანდარტის მქონია, ვიდრე ეს არის ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში. რეალური საფრთხის ტესტი დამახასიათებელია, ეს ტესტი ხდება ამერიკის უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილებებშიც, იგივე ტესტი, რაც ვცხოვრობთ, ის არის საფრთხე თუ რეალურს არ აქვს მნიშვნელობა და ჩვენი კონსტიტუციის 24 მუხლის, რომელიც გამოხატვის თავისუფლებას და მისი განმარტებანი და ამ განმარტების ლეგიტიმურ ძალას განაპირობებს ის, რომ ეს განმარტებები გაკეთებულია საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ, ითვალისწინებს, რომ გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა ან პასუხისმგებლობა გამოხატვისთვის შესაძლებელია და რა ის რომ უპირობოდ უნდა დაწესდეს, შესაძლებელია დაწესდეს იმ შემთხვევაში, თუ კი გამოხატვა შეიცავს აშკარა პირდაპირ და არსებით საფრთხეს. ხოლოდ ამ შემთხვევაში. ხა რა არის ეს საფრთხე მარტივად რო აუხსნათ ტელემაყურებელს და ეს რაღაც იურიდიულ ტერმინებში რო არ დავაბნიოთ. მარტივად თუ კი გამოხატვა PCR-ად მოქმედებს კონკრეტულ ჯგუფზე და აიძულებს მას ან ხარს უჭერს მას დანაშაულის ჩადენაში, ეს იქნება ძალადობრივი თუ არაძალადობრივი დანაშაული. აი ამ შემთხვევაში შესაძლებელია ხას უსვამ და არასავალდებულოა შემოღებული მოქმედებდეს რეალური საფრთხის ტესტი, ანუ შესაძლებელია არსებობდეს რეგულაცია. მაგრამ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი კონტექსტი, რა კონტექსტში ვიღებთ, რა კონტექსტში არის ინიცირებული აღნიშნული ცვლილებები. საქართველოსში შინაგან საქმეთა სამინისტროს ჰქონდა მანამდე ერთხელ მცდელობა, ეს იყო დაახლოებით წელიწად ნახევრი წინ, როდესაც ცდილობდა კი ბატონო, რელიგიური გზნობების შეურაცხყოფაზე წარმოადგინა ადმინისტრაციულ სამართლდარღვევათა კოდექსში ცვლილებების პაკეტი, რომელიც ჩემთა სასახარულოდ და საზოგადოებისათვის სასარგებლოდ თავის დროზე გაიწვია უკანონო მთავრობამ და არ მიიღო საქართველოს პარლამენტმა, მას შეხვდა საკმაოდ მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი წინააღმდეგობა. რატომ? იმიტომ რომ რისთვის იყო ეს კანონი მიმართული? ასეთ კანონები შეიძლება სხვაგანაც არსებობდეს. ეს კანონი მიმართული არის დომინანტი ჯგუფების დასაცავად, არა უმცირესობების დასაცავად. აგუნიშნა კიდე სწორედ საპატრიარქო იყო როგორც ლობისტი აი ამ კანონების მიხედვით. ეხა მეორე საკითხი, მსგავსი რეგულაციები, მსგავსი დათქმა სიძულვის დაჯადობაზე, უკვე აგვისტოში მომზადებულ კანონპროექტში სამართლის კოდექსში ცვლილებებისა და დამატებების შეტანის შესახებ იყო მომზადებული იუსტიციის სამინისტროს ავტორობით, რომელიც ჯერ ინიცირებული არ არის პარლამენტში და გაგზავნილია ჩემი ინფორმაციით ექსპერტიზისთვის საერთაშორისო ორგანიზაციებში და იმასთან მიმართებაში ჩვენი რეკომენდაციები გაიგზავნა და ითქვა რატომ ეწინააღმდეგება ეს კონსტიტუციურ სტანდარტს და ეხლა ამხანშული კანონპროექტის წარმოდგენა, მე ვფიქრობ ამ კანონპროექტის ეხლა მოტანა პირდაპირ მასში არის იმასთან, რომ წინა ჯერზე ხელისუფლებამ ვერ მოიპოვა რელიგიური უმცირესობების მხარდაჭერა. საუბარი მაქვს სწორედ რელიგიური გზნობების შეურაცხყოფასთან არსებულ კანონთან მიმართებაში. თქოს ყველა რელიგიური მომთრესობა ხარო არაკონსტიტუციური. არა, ისინი მათი განცხადება იყო, რომ ეს ამ ტიპის რეგულაციები არ იქნება მიმართული მათ დასაცავად, არამედ პირიქით შეზუდავს გამოხატვის თავისუფლებას და შესაძლებელია პირიქით გამოყენებული იქნეს ამ საზოგადოებრივი დისკუსიების წარმოების საწინააღმდეგოდ. ეხლა შეარჩიეს მომენტი ჩემი საზრით, ეს მომენტი არის სწორედ საფრანგეთში შარლი ედბუს შემთხვევასთან განვითარებული მოვლენები, როდესაც მუსლიმთა ნაწილმა გამოხატა საკუთარი აღშფოთება გამოხატული კარიკატურების გამო, ცდილობენ ამ ტიპის მხარდაჭერის მოპოვებას ადგილობრივ რელიგიურ ორგანიზაციებშიც, მათ შორის მუსლიმთა თემში, და მათ არწმუნებენ, რომ სწორედ ესეთი კანონი დაიცავს მათ ისეთი გამოხატვისაგან, რომელიც მათ რელიგიურ გზნობებს შეურაცხყოფს. სინამდვილეში ამ კანონის ფორმულირება, ამ კანონის მოცემულობა მიმართული შეიძლება ჩანდეს, რომ ყველა ჯგუფისთვის არის და არა უმცირესობისათვის მარტო, მაგრამ მთავარია კონტექსტი. ახლა მოკლედ ვიტყვი კონტექსტზე და სხვებს არ წავართონ დიდ დროს. საქართველოში წლების განმავლობაში, ბოლო 3-4 წელი რო ავიღოთ, სისტემატურად ხდება ქსენოფობია, არმენოფობიის ტალღა, რომელსაც წინ მიუძღვიან პოლიტიკური ლიდერები, მაწოდ მათ მიერ გაკეთებულ განცხადებებს მოკობახობენ უნდა აღნიშნოთ. და ამის თქმამდე დავუსვათ, და ისლამოფობიის ტალღა, რომელიც 2012 წელს შემოდგომის შემდგომ მოედო საქართველოს. ჩვენ გვახსოვს არაერთი ინციდენტი ნიგვზიანიდან დაწყებული, სამთაწყარო, ჭელა, წინწყაროს შემთხვევა, კი ბატონო, თეთრწყაროს მუნიციპალიტეტში სოფელი წინწყარო, მოხეს ამბავი გვახსოვს და გვახსოვს ბოლოს ქობულეთში, როდესაც ღორის თავი მედრესეზე მიაჭედეს ადგილობრივმა მაცხოვრებლმა. ყველა ეს შემთხვევა შეიცავდა დანაშაულის ნიშნებს, რომელიც დღეს გვაქვს ისხ სამართლის კოდექსში. ანუ კომედიტ PCR საფრთხეს. არა, PCR საფრთხეს კი არა, კონკრეტული დანაშაული იყო. არა მოწოდება იყო და ის ფინდა რაიმე საფრთხეს. არა, სახეზე ჰქონდა კონკრეტული დანაშაულები, რომლებიც მოტივირებული იყო სიძულვილით. სახელმწიფოს შეიძლება იყოს ნულოვანი არცეთი პირი. არა თუ დაურჯიათ, პასუხისგებაშიც კი არ მიუწიათ.
17 მაისი გავიხსენოთ, როგორც ერთ-ერთი მოწყვლადი ჯგუფი, ვთქვათ, LGBT თემი და მათი მხარდამჭერების, მათი თანაცხოვრების მხარდამჭერების მიმართ გამოვლენილი ძალადობა. 5 ადამიანის ადმინისტრაციულ პასუხისგებაში მიცემა და ერთი სადმი წარმოებული სამართლის საქმე, რომელიც გაჭიანურებულ სასამართლოში გადაიზარდა. ჩვენ ნახეთ მინიმუმ ათობით შემთხვევა, როდესაც ადგილი ჰქონდა კონკრეტულ დანაშაულს. ხელისუფლების რეაგირება აქაც იყო ნულოვანი და ხელისუფლებაში მის უნდა ჰქონდა ეს რეაგირება, სწორედ ამ კანონპროექტის ავტორს, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტრო. აქედან გამომდინარე, მარტივია პასუხი ამ კითხვებზე. თუკი ხელისუფლებას ბრძოლა უნდა ძალადობაზე, რომელიც მოტივირებულია სიძულვილით, მას ამისთვის ყოველგვარი საშუალება გააჩნდა კანონის დღემდე, ძველად ის ამას არ აკეთებს. ამ კანონს ვინ უჭერს მხარს დღეს? ამ კანონს მხარს უჭერენ ის ადამიანები, რომლებიც გამოირჩევიან ქსენოფობიური, ჰომოფობიური განცხადებებით, რომლებიც არიან სხვადასხვა რადიკალური ჯგუფების მხარდამჭერები, ან არიან ინსტიტუციები, რომლებიც თავად არიან დომინანტულ მდგომარეობაში და ისინი ამ კანონს იბრძვიან არა უმცირესობების უფლების დასაცავად, არამედ იბრძვიან საკუთარი თავისადმი კრიტიკის შესაძლებლად. ანუ რომ შევაჯამოთ, ამ კანონის მიღების შემთხვევაში ეს კანონი მოქმედებს იმ ამჯერად უკვე მოწყვლად ჯგუფებზე და არ იმოქმედებს დომინანტი რელიგიური ჯგუფის წარმომადგენლებს, რელიგიური ან თუნდაც სხვა ჯგუფების მიერ წარმომადგენლების მიერ ჩადენილ დანაშაულებებზე. ხო, არა, ეხლა ფორმალურად დე იურე რო შევხედოთ კანონა ყველაზე უნდა იმოქმედოს, მაგრამ დე ფაქტო თუ შევხედავთ, აღნიშნული პოლიტიკურ კონტექსტში ვიძახი მარტო და სამართლებრივ ნაწილს გვერდზევდებ, დე ფაქტო ჩვენ დღესაც გვაქვს შემთხვევები, როდესაც ამ ადამიანების კონკრეტული სამართალდამღოები პირების დაჭა შესაძლებელია საქართველოს კანონმდებლობით, შესაძლებელი კი არა, სავალდებულოა საქართველოს კანონმდებლობით და ამას სახელმწიფო არ აკეთებს. გასაგებია, გიორგი, თქვენ იურისტები ძანდებით, რა საფრთხეებს ხედავთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ ინიციატივაში? Ну, Георгий Прецис срулат илапарака საფრთხეებზე, რაც შეიძლება დადგეს. ჩემს აზრით, ერთ-ერთი კიდევ ესეთი საფრთხე, რაც ჩვენ ზოგადად გვაქვს ასეთ ტიპის საკანონმდებლო ინიციატივებით და უკვე აი 2 წელი ასეთ კანონებს უყურებთ, ეს არის ზოგადად საფრთხე თავისუფლებისთვის, თავისუფლების გაგებისთვის შექმნილი საფრთხეები, ხო? ჩვენ მაგალითად მქონდა საკანონმდებლო ინიციატივა, სადაც სახელმწიფო გთხოვდა დავრეგისტრირებულიყავით, სანამ მოგზაურობას გადავწყვეტთ ან ქვეყნიდან დატოვება, უნდა მომხდარიყო სახელმწიფოს ნებით ალბათ გახსოთ ესეთი კანონი იყო. ასეთი მცდელობები თავისუფლების წინააღმდეგ გვაქვს ყველა იმ შესაძლო საკანონმდებლო აქტში, რომელიც დღეს ქმნის საქართველოსთვის თავისუფალ სივრცეს. ადამიანის თავისუფლებისთვის, ადამიანის გამოხატვისთვის თუ არჩევანისთვის სივრცეს. ეს კანონი უერთდება სწორედ რიგს ასეთი კანონებისა, რომელიც ზღუდავენ ადამიანის თავისუფლებას. ახლა მოდი იმ საფრთხეებს აღარ დაუბრუნდები, რაზეც გიორგი მილაპარაკა, რომ ეს ყველაფერი დომინანტი ჯგუფების მიერ იქნება გამოყენებული. შევხედოთ, რა ხდება გამოხატვის თავისუფლების სფეროში. დაწყებული მედიიდან და მედიას გამოხატვის სფერო ბოლო 2 წლის განმავლობაში სასამართლოში საქმეები სახელმწიფოს წინააღმდეგ, რომელსაც სახელმწიფო აგებს და მე იგივეს აკეთებს მედიისთვის, ოღონ სხვა სიტყვებით წერს იგივე კანონებს, რაშიც მას ხელი შეუშალეს, რა კანონით გაუუქმეს. გვაქვს მცდელობა მაგალითად ამ ჩვენი გამოხატვის თავისუფლების კანონის, რომელიც დასახელებული ყო როგორც ევროპის საუკეთესო კანონი, სხვადასხვა მხრიდან შესუდვის, შესუსტების და ერთი ასეთ საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტმა უკვე მიიღო, როდესაც შეცვალა ძალიან მნიშვნელოვანი მუხლი, იქ უარყოფაზე ცილის წამების სტანდარტი მნიშვნელოვნად შეასუსტა ჩვენ კანონში. დღესაც ესეთი კანონის ინიციატივას როცა ვხედავ, პირველი, რაზეც ვფიქრობ, ნამდვილად არის რაღაცა მცდელობა მთავრობის მხრიდან, რომ ჩვენ შევეჩვიოთ ცუდ კანონებს. მე ვერ ვიტყვი ნამდვილად რომ გამოხატვის თავისუფლების, ისე რომ აი ხელისუფლების მიერ ინიცირებული კანონპროექტი თითქმის ყველა შენს თქვი არის მიმართული თავისუფლების შეზღუდვისკენ. კი, კი, რა თქმა უნდა, არის როგორ არის ეს თავად ხელისუფლება. იცით როგორი რაღაცაა, ჩვენ მაგალითად სხვა კანონიც გვაქვს, დღეს გვაქვს კანონი შემოთავაზებული, რომელიც ნაფიცსაჯულთა სასამართლოს კომპეტენციების შეზღუდვას ითვალისწინებს. მაგალითად, და ეს კანონიც დღეს დადგა. ეს იყო დღევანდელი დღის ეს არის ბოლო 2 წელი ასეთ რაღაცებზე არის მცდელობა. იქ ნაფიცსაჯულთა სასამართლო უნდა შეიზღუდოს. გამოხატვის თავისუფლების კანონი უნდა შესუსტოს. ეს არასამთავრობო ორგანიზაციების კონტროლი, ხო, შემოთავაზებულია ცდელობა, რომ გაკონტროლდეს მათი საქმიანობა. ანუ ვასაძის ინიციატივას გულისხმობთ? არის ეს ვასაძის ინიციატივა, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში რიტორიკაში, დისკურსში და იმაში გაჩნდა. კი, ჩვენ გვახსოვს პრემიერის ადრინდელი განცხადებებიც არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობის შესახებ. უჭებენ იმიჯს საქართველოს, არიან ქვეყნის განვითარების მტრები, ცდელობა, რომ მედია მოეგოს ჭკუას და ასწავლონ ჟურნალისტებს, რა უნდა ილაპარაკონ, რა სწორია, რა არ არის სწორი. მაპატი გიორგი არ მინდა გაგაწყვეტინო, მაგრამ ამ კანონ პროექტს მე მგონი საზოგადოებრივი მხარდაჭერა დიდი ექნება. რატომ? იმიტომ რომ
ეს კანონპროექტი პრინციპში მიმართულია იმ სოციალური ჯგუფისგან და იმ ასაკობრივი ჯგუფისგან, რომელსაც მე წარმოვადგენ და ჩემზე უფროსი ასაკის ადამიანები, რომლებიც ჩამოვყალიბდი და სოციალიზირდით საბჭოთა პერიოდში, რომლისთვისაც თავისუფლება და თვითგამოხატვა და ასე შემდეგ ამორალობას უფრო ამორალობასთან უფრო არის დაკავშირებული ვიდრე თავისუფლებასთან. ჩვენ ხო თავისუფლების ის გაგება არ ქონდა, რაც ევროპელებს ქონდა. ახლა გიორგი ლაპარაკობდა ამერიკელებზე და ხშირად უშვერთ ხოლმე ამერიკულ მაგალითებზე და ეს უკიდურესად აღიზიანებს ჩემი ასაკის ადამიანებს, ქართველებს, რომლებიც ფიქრობენ ბევრ უბედურებას მიაწერენ ამერიკასა, მათ შორის თუ კი ეს გამოხატვის თავისუფლება ნამდვილად არის ამერიკული მოდელი ჩვენთან, ნუ კლავ ამერიკელებს უკეთებს. თუმცა ამერიკელების ცხოვრების ზონე მოსწონს. გასაგებია, ამერიკელების ცხოვრების ზონა შეიძლება მოგწონდეს, შეიძლება მობილური ტელეფონით ჯიბით ატარო და გაჯეტებსაც იყენებდეს სხვადასხვა იმას, მაგრამ ამავე დროს გძულდეს ის კულტურა, რომელიც ჩვენ ამ კულტურის წარმოებაში უკანასკნელი 200 წლის მანძილზე, რასაც ქვია, რაც მოდი საფრანგეთის რევოლუციიდან, ამის წარმოებაში მონაწილეობა არ მიგვიღია ჩვენ სოციალიზირდით საბჭოთა ეპოქაში. ამიტომ არსებობს ესეთი, ესე იგი, ასე ვთქვათ, ცნება მოიფიქრეთ ჩემთვის ამას წინათ, არ ვიცი, ახლა რამდენად უნდა გაგიზიაროთ, მაგრამ უნდა ბუნებრივი მომხრეები არსებობენ ხოლმე პოლიტიკური სისტემების და ასევე დაუშვათ კანონპროექტების და ასეთი ბუნებრივი მომხრე, ახლა მე არ მინდა ეს იგი ესეთ კატეგორიული ვიყო, მაგრამ მგონია რომ ამას მეტი მხარდაჭერ ადამიანებს ძალიან აღიზიანებთ ჩვენი ტიპის საზოგადოებაში ყოველგვარი თავისუფალი ქმედება და თავისუფლად საკუთარი თავის გამოხატვა და ეს არის პრობლემა. შესაძლოა ხელისუფლებამ კარგად იცის, მე მგონი ეს ხელისუფლება კარგად იცნობს თავის საზოგადოებას, ხო? აქ არანაირი აიფორია რომ ამერიკა გვინდა და ევროპა გვინდა, სინამდვილეში არ არის ეს, უნდა საგანგებოდ უნდა გაუსვა ხაზი. ჩვენ გვინდა იქ საიდანაც გამოვედით და ეს არის ჩვენი წარსული, არ ვიცი ახლა რა დავარქვა ამ წარსულს, მაგრამ ცხადია უმეტესობას ეს უნდა, ეს წყურია და თავისუფალი თვითგამოხატვა ნერვებს უშლის ადამიანებს და ბევრი მიესალმება ამას. ეხა სამართლებრივად, მაგრამ ერთი რაღაც მოხდება, ბოდიშს ვიხდი, მაპატიეთ, ერთი რამ მოხდება, რომ ზოგიერთ ადამიანს გალანძღავენ კლავ, ცუდ სიტყვებსაც იტყვიან და ამის გამო არ დაიჯებიან. სამაგიეროდ ვისაც რამე სათქმელი აქვს და საკუთარი, ესე იგი, საკუთარი თავისუფლების რეალიზაცია სჭირდება, აი სწორედ ვინც რამეს გაბედავს და იტყვის, იმ ადამიანებს საკურა გაუმასპინძლებიან კანონის ამ ნორმებს. ეს ყველაფერი თეოლოგიური მსჯელობა საჯარო სივრცეში გახდება სისხლის სამართლის. ბოდიში, ერთ დავამატებდი რომ დღევანდელი კანონმდებლობა იძლევა შესაძლებლობას რომ ადამიანებს, რომელსაც არ მხოლოდ ძულთ ვიღაცა არამედ ამას რეალურად გამოხატავენ, ხო? და რაღაცას ჩადიან ამის ნიადაგზე, ესენი დასაჯო, იმიტომ რომ დამამზებებელ გარემოებებში არის გაყვანილი, ეს იყო ევროსაბჭოს, რა თქმა უნდა, ეს იყო ევროსაბჭოს რეკომენდაციები, ევროსაბჭოს სტანდარტი არის გაცილებით უფრო კაცრი სტანდარტი ვიდრე ამერიკული ლიბერალური გამოხატვის თავისუფლების სტანდარტი, ამიტომ მან მოსთხოვა საქართველოს სახელმწიფოს ჰარმონიზაცია თავის კანონმდებლობის, იგივე ეროვნულ უმცირესობათა ჩარჩო კონვენციასთან და საქართველოს სახელმწიფომ ეს რეფორმები გაატარა რიგი დანაშაულებისა დამძიმდა იმ შემთხვევაში თუ მოტივი იქნება რასობრივი, ხო, ხო, ალბათ, დამძიმდა ამ ნიადაგზე თუ არის, მაგრამ პრაქტიკა რა არის? 14-მდე დანაშაულზეა, სულ ასეთი ტიპის საქმე აქვს. და ყოველთვის როდესაც ხდება დანაშაული იგივე სექსუალური ჯგუფის უმცირესობების მიმართ, იგივე რელიგიური უმცირესობების მიმართ, ყოველთვის არის საუბარი, აი, არ გამოიყენა შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისი მუხლი კვალიფიკაციისათვის. აქ სამართლებრივ მოითხოვს აღნიშნოთ, რომ წელს ბრძანება გამოცა შინაგან საქმეთა მინისტრმა, რომელთაც სავალდებულო გახადა ყველა თავის ქვემდებარე საგამოძიებო წყებისთვის, რომ საქმეთა გამოძიების დაწყების დროს გამოიყენონ სწორედ მითითება 53-ე მესამე პრიმი ნაწილზე სამართლის კოდექსის, რომელიც დამძიმებელ გარემოებას მიუთითებს სწორედ hate crimes. ამ და პრაქტიკაში ვერიფიკაცია. არა, ეხლა გამოცა წელს თქო იანვარში. შევარდანის მართლობის დროს იყო ერთი ძალიან საინტერესო შემთხვევა, როცა საქართველოს მოქალაქე ანტისემიტური გამონათქვამების გამო დააპატიმრეს და ანტისემიტური გამონათქვამის გამო დააპატიმრეს და ის იმყოფებოდა პატიმრობაში გარკვეული დროის მანძილზე. მაგრამ მე მინდა ჩემი თემა გავაგრძელო, რომ თას დავიწყე ეს ბუნებრივი მომხრეების და ასე შემდეგ. პრობლემა ის არის, რომ ესე იგი, პრობლემა გახლავთ სწორედ ის, რომ ჩვენ საზოგადოებაში ჩამოყალიბდა და დიდი ხანია ეს არსებობს, ესე იგი
ასე იანუსი ორსახა მოქალაქე ეს რომელსაც ესე იგი შეუძლია ასე თქვა თათას უმსგავსობას უყურგროს ინტერნეტში და ამის სიამონებაც კი მიიღოს მაგრამ მსგავს გამოხატვის ფორმას თუ სადმე წააწყდება და ქუჩაში ან დაუშვა თეატრში ან არ ვიცი სადმე ასეთ შემთხვევაში მის მრისხანებას და წიგნებში და განსაკუთრებით ძალიან მნიშვნელოვანი არიან ადამიანები დაბეჭდილი სიტყვის მიმართ რომელსაც არ კითხულობ რომელსაც არ მიმართ არ წამეკითხავს მაგრამ გმო ალბათ აი საბჭოთა მოქალაქეებს ეს არასამთავრობო ორგანიზაციების ესე ვთქვათ ფარტხალი ასე ვიტყოდი ან ჩვენი გაფარტხალებაც კი და ესე იგი ასე ვთქვათ რაიმე ცდელობა პრინციპში განწირულია იმიტომ რომ ამ კანონ პროექტს ჩემი ვარაუდით მიიღებენ და მიიღებენ ისე როგორც ეს არის ახლა წარმოდგენილი უმნიშვნელოდ ცვლილებით მაგალითად ერთი სიტყვა ან სინტაქსი შეიძლება შეიცვალოს იმიტომ რომ თუმცა პრობლემა დარჩება და არათუ დარჩება არამედ რიგი პრობლემების ბიძგი ან ახალი პრობლემები წარმოიშვება მე მინდა გავაგზავნო რომ შევეხმიანო ბატონ ელზარის ეს აზრი თვალსაზრისით რომ აი ამ ინიციატივასთან თეორიული კამათი ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, იცით, დისკომფორტულია. ახლა როიჯდეს, ახლა ისე დაემთხვა რომ ყველა ერთანზე ვართ, მაგრამ ახლა როიჯდეს თქვა ჩვენი ოპონენტი, მას ხელთ უპყრია ისეთი რიტორიკა და ისეთი სიტყვები, რომელთანაც შედავება თითქოს ძალიან ძნელია, ხო? ეს ამბობს რომ მე ვარ, ანუ წერია რომ ეს არის შუღლის წინააღმდეგ, ეს არის სიკეთეზე ორიენტირებული. მე არ მინდა რომ ადამიანები ერთმანეთს და ამ მოგიყვანს ისეთ იმას, რომ თითქოს და აი ურისთვის არის თუ არ არის ადამიანი თქვა ჩახედული და ხა საზოგადოება ვერ იქნება, ხო? უფლება დაცვით ნიუანსებში ჩახედული. მისთვის ეს ძალიან გასაგებია, როგორც რომც არ იყოს არა თქვა ნეიტრალურად განწყობილი, მას მისი პოზიცია უფრო სიმპათიური. Ну, გასაგებია. კი, გასაგებია. თქვა აქ რომ იყოს საპატრიარქოს წარმომადგენელი დარწმუნებულია, რომ ძალიან კარგად ისაუბრებდა. აი, აიღოთ საპატრიარქო მაგალითად, ძალიან კარგად ისაუბრებდა შუღლის გაღვევის ამ შეჩერებაზე. ისა იმ ადამიანს შეიძლება რამდენიმე დღის შემდეგ რა ვიცი თვითონ და გამოვიდოდა ჩვენ ეკადაგა ყველა ვარ შუღლის იმის თქო დაპირისპირების მოკრებიდან მოხდა ჩვენ ვართ ასავალ დასავალ დამცველები ამ წუთას ხო ასავალ სიტყვას ვიცი რეალურად მაგ ასავალ დასავალ სიტყვები მართლა სასამართლოში მოდი მე ხა გავახსენე და უცხო რატომ მოგა უცხო აი დაოცავს ბატონ ცნობილი ამერიკელი უფლება დამცველი ნაძინ კრისტენი ნაძინ კრისტენი 60-იანი წლების დასაწყისში იქ მიმდინარეობდა ასეთი დავები ოღონდ რასობრივ კონტექსტში იმან თქვა ეგეთი რაღაცა მე ძალიან კარგად მესმისო რომ ასეთი შეზღუდვებოდა ანუ თქვათ რასობრივი დისკრიმინაციის თქვათ კრიმინალიზაციაზე იყო მაშინაც იქ დებატი და ის ამბობდა მე ძალიან კარგად მესმისო ჩემ უფროსო ძალიან კარგად ესმისო რომ რასობრივი დისკრიმინაცია და განცხადებები ძალიან ცუდიაო მაგრამ რახა მე ვიცამო მე ამით იმას კი არ ვამართლებო უბრალოდ ხას უსვავ გამოხატვის თავისუფლების მნიშვნელობას პრიორიტეტული მნიშვნელობა ჩვენი საზოგადოებისთვისო მუჩათვლითო რომ მე ის მომწოსო მე ის მძულს მაგრამ ეს მიყვარს აი ბოლო კამპანია საფრანგეთში ეს ვოლტერის პოზიციის თანამედროვე ინტერპრეტაციაა თუნდაც ბოლო თავი დავიცავ უფლებას რომ თქვა შენი სათქმელი თუ შეუქმნის საერთოს დავიცავ ის ყველაზე მიუღებელი აზრის გამო ხო და თანა ძალიან მნიშვნელოვანია რომ დემოკრატიის მთელი მარილი იმაშია, რომ ის ტოლერირებს იმას, რაც მის წინააღმდეგ არის მიმართული. თუ ეს არ არის გადაზდილი სიტყვით დემოკრატიის ლანძღვა, არის დემოკრატიული ნორმა. გასაგებია. განსხვავებით ფუნდამენტალიზმისაგან, რომლისთვისაც ქმედებას უფრო მნიშვნელოვანია სიტყვის ეშინია ფუნდამენტალიზმი და ტოტალიტარიზმი. აი გიორგი, შენ ახსენე, თქვენ ახსენეთ ასავალ და სავალი. თუ შეუქმნის მსგავსი რეგულაციების შემოღება ასავალ დასავალს და მსგავსი ტიპის შავრაზმულ გამოცემებს საფრთხეს და ტელევიზიებსაც ხათაშორისა და ობიექტივს მათ შორის ხო არ შეუქმნის რადგან მათთვის ვინც უნდა გადაწყვიტოს რასაკეთებენ ეს მედია საშუალებები ისინი ჩათვლიან რომ ისინი ფაქტებზე ლაპარაკობენ ეს დანიშნულია ხო ჩვენ კანონი გვაქვს რომელიც გვეუბნება რომ ისთრა არის გამიჯნულიაო ერთმანეთისგან ფაქტი და მოსაზრებაო და აი შუღლის გაღვივება რას გულისხმობსო თუ მოწოდება არ ვიცი მე რას გულისხმობს ფაქტზე მითითებას გულისხმობს თუ სოფისტიკის მოსაზრების გამოთქმას გულისხმობს რა ასე რომ ასავალ დასავალი თუ ილაპარაკებს მოსაზრებებს შეიძლება ჩათვალონ რომ მოსაზრებებს რა თქმა უნდა არჯის ეს კანონი თუ ილაპარაკებს ფაქტებს თქვენ რომ ფაქტებს არჯის და მოსაზრებებს ჯის ან გამოსავლის მოძებნა ასეთ კანონებში კარგი იურისტისთვის კი არა ცუდი იურისტისთვისაც ძალიან ადვილია იმდენად ხო იმდენად თვითონ ამ თემებზე ჩვენ შეთანხმება არა გვაქვს ტერმინებზე ჩვენ ქვეყანაში ხა ფაქტისა და მოსაზრებას მე კი ვამბობ ახლა მაგრამ აბა გამიმიჯნეთ როცა დისკუსიაში შევდივართ ხოლმე ფაქტსა და მოსაზრებას ხო ძალიან რთულია რეალობაში გამიჯნო
ხშირად, ეხლა იმ შემთხვევაში თუ არ მინდა კიდე, ამას ძალიან მარტივად გავაკეთებ. ხო, მითუმეტეს ასავალდასავალს რო კითხულობთ, ეხლა მე ასავალდასავალის ორ სტატიაზე დავაიყო და დაწერილი მაქვს მოსაზრება სასამართლოს, რატომ არ უნდა დაესაჯათ ასავალდასავალს, ხო და ანუ მე რაც შეხება რაც ქონია, თორე ისე რასაც წერენ, ბუნებრივია ყველაფერი შეიძლება გახდეს და ესენი წერენ, ესე იგი აზრსაც წერენ თავის შეთხზულ ზღაპარ ფანტაზიასაც, რომელსაც შეგიძლია ისეთივე წარმატებით ედაოთ, როგორც ქართულ ხალხურ ზღაპრებს, იმიტომ რომ რაღაცას წერს ადამიანი, მე რა თუ სახელებს და გვარებს ურევს, ხო შეიძლება ნებისმიერ დროს თქოს, რომ დაემთხვა ვიღაცის სახელს და გვარს ეს სახელი და გვარი, რაც იქ ჩავწერე, ხო? ასე რომ გამოხატვის თავისუფლება, იმიტომ რომ ასეთი რთულია, ამიტომ გადაწყვიტეს და ძალიან დიდი ხნის წინ ამერიკელმა მოსამართლებმა, რომელიც ცნობილია, ამერიკელი მოსამართლები კი არ იყვნენ მარტო ესენი, იყვნენ ოქსფორდში განათლებული, კემბრიჯში განათლებული იურისტები, ანუ ევროპული MGO-ში არ მგონია ეგეთ. აი MGO რო ახსენეთ. ეცერის დაწყებამდე იხსენებდი ნინო ბურჯანაძეს, ნო MGO-ს ძალიან თაქდამთავრებული. ხო, ხო, მაგასაც ვეთქვით, იმიტომ რომ ეს ხალხი არ იყო დისტანცირებული ევროპული ცოდნისგან და ნუ ამ ყველაფრის შედეგად მათ ქვეშ ეს არის ხული. ეს საერთაშორისო ურთიერთობათა ეს. არანაკლები. ხო, სხვათაშორისო აი რასაც ვამბობდი, უფრო სერიოზული. რასაც ვამბობდი ერთი რო გაიხსენეთო, ესე იგი 15 წლის წინ ქონდა ზუსტად იგივე ინიციატივა 8 და 15 წელიც გამახსენდა, იმიტომ რომ ეს იყო საჯაია იყო ესეთი ადამიანი უშიშროების აქტივისტი. საჯაია თავი მოიკლა თავის კაბინეტში და ნინო ბურჯანაძის ინიციატივა იყო პარლამენტში, შეეცვალა ცისკლის სამართლის კოდექსში, შეეტანა ესეთი დანაშაულის დაბრალება, რომელიც არაფრით არ განსხვავდება შუღლის გაღვევების თუ სიძულვილის თუ რაღაც. ხო, ეხლა დანაშაულის დაბრალება იგივეა რაღაც. შეიძლება ყოფილიყო უგზარსაჯაის თვითმკვლელობის სწორედ ის, რომ პრესაში დაიბეჭდა მისი პრესაში რაც ხო საბჭოთა კანონმდებლობაში. ცილისწამა დანაშაულის დანაშაულის დაბრალება. ხო? და გიორგი ისმეთ. არა ხო, ანუ რეალურად ჩვენ სიცხის სამართლის კოდექსში ამ მსგავს პარალელს ვაუბრობთ, რომ ეს იდენტური არ არის. მქონდა ესეთი მუხლის ცილისწამება იყო, რომლის მიხედვითაც და ეხლა გვაქვს ცრუდასმენა. ცრუდასმენა არის, როცა სამართალ დამცავ ორგანოში მიდიხარ და აცხადებს, რომ პირმა ჩაიდინე დანაშაული, როცა იცი რომ არ ჩაუდენია. მაგრამ მაშინანდელ მქონდა ცილისწამება, ესეთ დანაშაული იყოს ეს სამართლის კოდექსში, რომლის მიხედვითაც თუ კი განაცხადებდა საჯაროდ, რომ პირმა ჩაიდინე დანაშაული და ეს არ დამტკიცდებოდა, შეიძლება შენდაკისრებოდა სამართლებრივი პასუხისგებლობა. თუმცა პარალელი შეგვიძლია დავნახოთ მეტი არაფერი. ამ შემთხვევაში რაზეც საუბრობთ, ხო, წეხან სანამ აკეთეში დავწდებოდი, თქვით რომ რა უნდა იყოს პასუხი? არა უნდა იყოს პასუხი. არა ის რომ რაღაც აი ბატონმა მერაბაც აღნიშნა წეხან, რომ რაღაც ხო არ არის მოდერნიზების საშუალება ამ ნორმაში, რედაქციული ცვლილებები, მაგალითად იგივე რეალური საფრთხის ტესტის შემოტანა აღნიშნული კანონში. აი არასამთავრობოს ნაწილი და ასეც ვიტყვი, აი ამბობენ რომ თუ სექსუალური ორიენტაცია და გენდერი ჩაიწერება, ისინი მათ შეიძლება ხარიც კი დაიწერება. არა, მე მგონი ეს არისო. მე მგონი იყო პირიქით, რო არ ეწერა, ამასე თქოს ეს რატომ არ წერიაო და გამოხატეს პროტესტი, მაგრამ ეს ანიშნავს რომ ნორმას, არა, ეს ანიშნავს ავტომატურად რომ ნორმას მხარს უჭერენ. მე მქონდა კონსულტაციები ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაციასთან, როგორც მე თვითონ ერთი იგივე ორგანიზაციის წარმომადგენელი, ჩვენ მქონდა ამაზე საუბარი და ხვალ ამასთან დაკავშირებით, მე მგონი ყველა ავტორიტეტული არასამთავრობო ორგანიზაცია მომხრეხა რომ ჩაიწეროს. ლოგიკურად ასეა, მაგრამ მან იყო პრობლემა რაში რომ ნახეთ რატომ იყო, მაგრამ როცა დისკრიმინაციის შესახებ, ყველა დისკრიმინაციის აღმოფხვის შესახებ, ყველა ფორმის აღმოფხვის შესახებ კანონს ვიღებდით და ძალიან საინტერესო ის იყო, ხო, თვითონ პერიოდი რომ ამ კანონში დასჯადობის შემოტანაზე, რომ დისკრიმინაცია ყოფილიყო დასჯადი, ამის სასტიკი წინააღმდეგი გამოდიოდა დომინანტი ჯგუფები. და სწორედ ერთ-ერთი მოტივი სწორედ ის იყო, რომ სექსუალური ორიენტაცია სხვა უნდა გაჩენილიყო, ეს სექსუალური იდენტობა. ამ კანონში როცა ინიცირება მოხდა, საინტერესოა რომ თუ კი მანამდე ყველა ინიცირებულ ვარიანტში რაც კი შეეხებოდა უმცირესობების თემას, უკვე სექსუალური იდენტობა, სექსუალური ორიენტაცია იწერება, ამაში არ ჩაიწერა. შეიძლება საკუთარ სამთავრობო სპეციალად არიდა თავი ამის ჩაწერას და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა, რომლებიც განსაკუთრებით უმცირესობათა უფლებებზე მუშაობენ, ეს რო წაიკითხეს, პროვლე რეაქცია ჰქონდათ და ეს ხო ძირითადად სოციალურ ქსელებში გამოთქმული მოსაზრებები, რომ აქ ეს უნდა ჩაიწეროს. თუმცა ხედვა, მე დღეს ახლა ყველა სახელით ვერ ვისაუბრებ, ბუნებრივია ხვალ იქნება ერთობლივი განცხადება სავარაუდოდ ესე ვარ შეთანხმებული, რომელსაც ხელს აწერს ძალიან ბევრი ავტორიტეტული ორგანიზაცია საქართველოში, რომელიც მუშაობს ამ სექტორში, მათი საერთო ხედვა იქნება. არავით არის შუალედური ვარიანტი, კანონს უნდა ეთქვას ვარი. ეს კანონი მიმართული არის არა უმცირესობათა დასაცავად, არამედ ეს კანონი მიმართული არის სიტყვის გამოხატვის თავისუფლების ჩასახშობად ქვეყანაში. გასაგებია, ბატონებზე, აი თქვენ თემა კითხვა და ბარომ შეიძლება შემდეგ გააგრძელოთ თქვენი სათქმელიც. გედეონ ფოფხაძე ყავს ასეთი დეპუტატი, რომელმაც თქვა, რომ თავის დროზე გერმანიაში რა გზადული ყოფილიყო ჰიტლერის პარტიაო, შეიძლება ამ კატასტროფამდეც არ მისულიყო სოფლიო. Ну, აუცილებლად უნდა შევახსენოთ ბატონ გედეონს, რა გზადულიც იყო, ფაშისტურ გაზეთებიც იხურებოდა, თუმცა აქამდე მაინც მივიდა. დაჭერილიც იყო და აქამდე მაინც მივიდა. საქართველოსშიც რო ყოფილიყო აგზალული, ქართულ ოცნება შეიძლება ჩახსნილიყო არჩენებიდან, იმიტომ მისი მესვეურები სწორედ ჰომოფობიური და ქსენოფობიური შულის გამაღვივებელი ლოზუნგებით ატარებდნენ საარჩევნო კამპანიას აჭარაში, მაგალითად.
მაგალითად მომან დუმბაძე, რომელიც ვიცე სპიკერი იყო და მათი პარტიის ლიდერი იყო. ეგრო აკრძალული ყოფილიყო საქართველოს ეგ პარტია არჩევნებში საერთოდ არჩევნებში ვერ მიიღებდა მონაწილეობას. აი ეგეც გავიხსენებთ. და დაუბრუნდეთ ბატონებს, არის ისევე გერმანიის მაგალითს. ფაქტია რომ გერმანიაში აკრძალული იყო ფაშისტური პარტიაც, გაზეთებიც ციხეში ძიდა ჰიტლერს, თუმცა ნაცისტური. თუმცა ამ დასასრულამდე მაინც მივიდა სოფლიო და გერმანია თვითონ. თუმცა იგივე რომ აღვიღოთ ამერიკა, ტენდენციები შეიძლება ამერიკის შეერთებულ შტატებში ყოფილიყო მსგავსი კანონების, ანუ მე გულისხმობ ნაცისტურ ფაშისტურ რიტორიკას. თუმცა იქ ეგრეთ წოდებული სიძულვილის ენის შესახებ აკრძალვა არ მოქმედებდა და საბოლოოდ ამერიკა აი ამ დასასრულამდე, ამ კატასტროფამდე არ მივიდა. ხომ არ არის სწორედ პრობლემა ამაში, როდესაც საზოგადოებას კრძალავ და იღებს მსგავს ტიპის რეგულაციას, როდესაც გამოხატვის თავისუფლებას არ აქვს ერთგვარი სათამაშო მოედანი, პირიქით უფრო დიდი კატასტროფისკენ მიდის ყველა. საერთოდ ესე იგი თუ ორ კაცობრიობის ცხოვრების და ევროპული და ამერიკული ცივილიზაციის მე პრინციპში ცხადია რომ ეს ორი სხვადასხვა კულტურა ცივილიზაცია რაც გინდა ეს უწოდოთ, ესე იგი ან ცხოვრების წესი და ასე შემდეგ, მიუხედავად ეს არის ერთიანი, ასე ვთქვათ, ევროპამ წარმოშვა ამერიკა, მოდი ასე ვთქვათ, მისი ინტელექტუალური საფუძვლები მოდის ევროპიდან. ხო, და თუ ამას დავაგვირდებით, ჩვენ დავინახავთ, თუ ავიღებთ ამ ქვეყნების განვითარებას, რომლისკენაც თვითონ ჩვენც მივილტვით და მიილტვის მთელი კაცობრიობა, როგორც ერთი ადამიანი ამტკიცებდა თავის დროზე, ერთი ფრანგი სოციოლოგი, მთელი კაცობრიობა მიილტვის ევროპული ტიპის საზოგადოებისაკენ, მას ხელობაში ჰქონდა ინდუსტრიული საზოგადოება და მეორე ინდუსტრიული საზოგადოებაზე დაფუძნებული ღირებულებები. ჩვენ დავინახავთ, რომ ეს არის განუხრელი ზრდა თავისუფლების და ესე იგი ამაზე არანერთი ნაწარმოები დაწერილა, მუსიკალური ნაწარმოები იქნება თუ პოეტური ნაწარმოები და მთელი კანონმდებლობა სწორედ მიმართულია იმისკენ, რომ რაც შეიძლება მეტი მხარდაჭერა თავისუფლებას, ასე ვთქვათ, ხო? იმიტომ რომ მისმა შეზღუდვებმა კაცობრიობას ყველგან უბედურება მოუტანა და ჩვენ ახლა ძალიან შორს რომ არ წავიდეთ, ყავს ასეთი შეზღუდვის ესეთი შავი ბნელი გამოხატულება, როგორც არის ჩრდილოეთ კორეა მაგალითად, სადაც არის ხო ასეთი ყველაზე ესე იგი ასე ვთქვათ, ნუ რუკაზე ესეთი შავი ლაქა, ესე იგი მე არ ვამბობ ხალხზე და ასე შემდეგ, მე ვამბობ პოლიტიკურ სისტემაზე, რომელშიც ის ხალხი იმყოფება და ცხოვრობს, ხო? ანუ პრაქტიკულად აკრძალვებს რასაკვირველია, რაღაც ტიპია აკრძალვები არსებობს. ჩვენ ისედაც ცხოვრობთ აკრძალვების სისტემაში ადამიანები. ადამიანი არის ადამიანზე ჩვენზე უზარმაზარ ზეწოლას ახდენს კულტურა, რომელიც უამრავ რაღაცას გვიგრძალავს და გვეუბნება, ეს არ შეიძლება და ეს შეიძლება, მაგრამ ეს არის კულტურის ისეთი ტიპის ზეწოლა, რომელსაგანაც ჩვენ შეგვიძლია გათავისუფლდეს სხვა კულტურაში გადასვლით, სხვა, ესე იგი ასე ვთქვათ, ცხოვრების წესის არჩევით, სუბკულტურის ძიებით და ასე შემდეგ. ეს განსაკუთრებული თემა. ხო, რასაკვირველია, მაგრამ როცა ამას მოყვება საკანონმდებლო შეზღუდვები, პრაქტიკულად ჩვენ რისკვის და ასე ვთქვათ, ბოღმის და მტრობის ესეთ რეზერვარს შევქმნით ამ აკრძალვებით საერთო ჯამში, რომელიც მერე ოდესმე აფეთქდება და ისე აფეთქდება, როგორც აფეთქდა, და უბრალოდ რაზეც თქვენ გერმანია თქვით, ხო? ან რომელიმე სხვა ქვეყანა, სადაც ეს მზადდება, ასეთი რაღაცა, იმიტომ რომ ადამიანი შეუძლებელია არსებობდეს თავისუფლების შეზღუდვის პირობებში, ხო? საკანონმდებლო პირობებში. ამიტომ არ ამგონია რომ მე მგონი რომ აი გიორგი თავიდან როცა დაიწყო საუბარი საფრანგეთში განვითარებული მოვლენები მოიყვანა მაგალითად და მე მგონია რომ ეს კანონ პროექტი არის ძალიან დიდი, ესე იგი ბჭყალებში რომ ვთქვათ, სიბზნით მოტივირებული. ახლა ვინც ეს გააკეთა რომ საქართველოს უსაფრთხოება უზრუნველყოთ. ასე გონიათ რომ მე ესე მგონია რომ ერთ-ერთი ნაკადი ესეთი მოსაზრება რომთაც ეს ერთ-ერთი რომთაც ეს კანონ პროექტი შეიქმნა ალბათ იყო ის რომ მოდი ახლა აქ არ შექმნათ ესეთი პირობები რომ სახლებში აგვაფეთქონ და ვინმე რამე თქვას და ხალხი დაეხოცოს და ასე შემდეგ და უსაფრთხოება შექმნა და აუცილებლად იქნებოდა ჩრდილოეთ კავკასიის თემა და შიგნით არსებული გარკვეული პრობლემები და ასე შემდეგ ეს იქნებოდა ერთ-ერთი მომენტი თუმცა ცხადია რომ მის გვერდით არის უამრავი სხვა მოტივი თუმცა მე ვერ დაგეთახმებით აფერ კანონ პროექტი ბევრად ადრე დაწერილი და შექმნილი, ამაზე სულ მოდი დისკუსია, უბრალოდ მომენტი დაიჭირეს, კარგი, როცა მოიპოვებდნენ სხვების ხარდაჭერა. ანუ კანონ პროექტის კლავი ეს არ გამოიცავს იმას, რომ დავაცადოთ ერთმანეთს, მოდი, პატრონებს და ამ თანამონაწილე და ამ პროცესებისა, გეუბნები ზუსტად იგივეს ამბობდნენ კანონი პრესის შესახებ რო იყო. კანონი პრესის შესახებ არ შეიძლება გავაუქმოთო, იმიტომ რომ ეს გამოიწვევსო ისეთ აფეთქებებსო, ისეთ და მოყავდათ ისე რა ქვია კავკასი რაღაცა ანუ მიდასტურებთ რასაც ვამბობთ აბსოლუტურად გიდასტურებთ რომ ეს რიტორიკა იყო მაშინაც იყო ეხლაც იქნება მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ამ მთელი პროცესის სირთული არის რომ ისინი
მოქმედებენ თითქოს და კეთილშობილი ამოცანები. თითქოს ოღონდ არის, მაგრამ უფრო მეტიც, სიტყვებიც კეთილშობილი აქვს. უფრო მეტიც, ფორმულირებებიც კეთილშობილია. არა, მე არ გამორიცხავ იმას, რომ ეს მართლაც გულწრფელად კეთილშობილი იყოს. შეიძლება ვინმეს მართლაც ასე ჯერა. აბსოლუტურად. ვიღაცა ჯერა, ბევრს ჯერა, მაგრამ ვისაც ეს შემოაქ, იმას ამის არ ჯერა ნამდვილად. ხო, ნუ აი მაშინ ვარ, თუ რომ გამოგვერა შუბლი გავს, გავს, ის გავს, ხვირი გავს, გავს. არ არის, არ არის ეს მაინც. კაია, მაგრამ თლიანად ვაში ეს იგივე დანაშაულია როგორც აი ახლა ვიღაცა რომ გადაწყვეტს და ჩვენი მედია დაცვის სისტემა შეცვალოს სადაც დიდი ჯაფით დიდი შრომით აწლოულებში რაღაც კამათებით და რაღაცა მივიღეთ რომ აი თქვენი დაცულობა რას რო თქვენ დაცული ხართ არავის არაფერი იტყვით მე უნდა გიმტკიცოთ ხო აი იგივე პროცესი აი ეს პროცესი მოვა აი აქამდეც მალე თუ ეს გავიდა ანუ შემოვიდა სახელმწიფო ისეთ რეგულირებაში რომელშიც პრინციპში მას არ ინტერესებს, შემდეგ ნაბიჯი იქნება ის, რომ თქვენ თქვენს ანუ ჟურნალისტურ შინაარსს გავაკეთებთ. მე თქვენ კიდევ ერთ არ ვიცი ვის გამომდინარეობს, მაგრამ საკმაოდ სერიოზულ დარტყმას ველოდები უკვე არასამთავრობო ორგანიზაციების ეთიკურობის რევიზიისა და რეგულირების პერსპექტივაში. აი თითქოს ახლა ამ ყველაფერს რომ აკვირდებით ერთი დირიჟორი უკრავს თითქოს იმაზე რაც ხდება მოლდოვაში, უკრაინაში, საქართველოსში და ბევრ ქვეყნებში, ხო? გამოხატვის თავისუფლების, რელიგიური ქსენოფობიური გამოთქმების მიმართულებით და ეს დირიჟორი ხშირ შემთხვევაში სწორედ მოსკოვიდან შიშების კულტივირების, დასავლეთის მიერ შიშების კულტივირების, აი გამოხატვის თავისუფლება ჩვენაზეც საუბრობთ, აი ბატონებზე თქვენაზეც ისაუბრეთ, დასავლური პროდუქტია თავისთავად. აი ამ შიშების კულტივირებას როდესაც ჩვენი მეზობლები ახდენენ, აქვთ თუ არა სხვა გეგმები ამის შემდეგ რა უნდა გააკეთონ? მე ვერ ვილაპარაკებ დაუშვათ რა, ან არც ვიცი რა გეგმები შეიძლება არსებობდეს, მაგრამ ის რომ დაუშვათ ჩვენს დიდ მეზობელს რომ ესე იგი პრაქტიკულად სურს დაიმსგავსოს ის რაც მის ირგვლივ არის ტერიტორიები და კულტურები და სახელმწიფოები არა თუ ესე ვთქვათ ეს რომ დაიმსგავსოს ეს ცხადია მას დისკომფორტს უქმნის ყოველი განსხვავებული წამოწყება განსხვავებული ინიციატივა ან განსხვავებული ყოფა რომელიც მის გვერდით იქნება უკეთესობის მიმართულებით რასაკვირველია უარესობის მიმართულებით საქმის კეთებაში ალბათ გარკვეულ ხელშეწყობასაც აღმოგიჩენს დაუშვათ რაღაც შეიძლება რუბლი გაჩუქოს რამდენიმე ასე სამის ცოდნები შეიძლება გამოგვაგზავნოს. ან ერთი ტანკი დაგახმაროს. ხო, ან ერთი ორი ტანკი, ან საპოროჟეცის პარტია გამოაგზავნოს და ასე შემდეგ, მაგრამ დაცხადია რომ ეს მე მამბობ რომ მე ესე მგონია რომ ესე ძალიან ამჯერ ამ შეთქმულების თეორიის ან რაღაცა გეგმები რასაკვირველი არსებობს, მაგრამ ზოგადად ის ამჯერა რომ რით ვარ ჩვენ სუსტები. მე კვლავ დაუბრუნდები მას რას ვთქვი. რესურსი არსებობს და ეს რესურსი აქ არის, შიგნით არის ჩვენი სახე, ჩემი სახითაც თუნდაც. მე ახლა სხვა ადამიანების იმას არ დავიწყებ რომ აი ვიღაცაზე უკეთესი არ ნამდვილად არა ვარ, არავისზე უკეთესი. უბრალოდ ეს არის მე ვიცხოვრე იმ ეპოქაში რა, რაღაც მონატრება მაქვს იმ ეპოქის და გონია რომ ის ყველაზე საუკეთესო დრო იყო. ეს არგუმენტი არის ცოტა ესეთი ცინიკური კოლონიალისტური მომენტი, როცა ასეთი რამ შეუძლია გითხრას ვიღაც ევროპელს, რომელიც გონია შენ იმსახურებ იმას რაც წირებს. რესურსი, ასეთი რესურსი ყველგან არის და ყველა საზოგადოებაში. რატო არ არის ეს რესურსი დასავლურ საზოგადოებაში, რომელიც გამოვლენ და დღეს მოითხოვენ ვიღაცების განდევნას, უმცირესობების, ახალი მიგრანტების და ასე შემდეგ. მე ამ ყველაფრის მარტივ ახსნასაც ვცდილობ ხოლმე. მარტივი ახსნა ჩემთვის რა არის? პუტინმა თქვა, რომ 1 იანვრიდან ეფლი აღარ იქნებოდა იმში რუსეთში, რომ ინტერნეტში და ბლოგებზე ეს იგი კრიტიკა შეურაცხყოფა და ასე შემდეგ იქნებოდა აკრძალული და ამას გააკეთებენ იმის რო ბლოგები დახურონ და ვიღაცას მოსდის იგივე ფანტაზიები საქართველოსიც ახლა Apple-ის გაუქმება აქ ჭკუაში არავის არ მოვა ჯერჯერობით იმიტომ რომ Apple-ს აქ წინააღმდეგობა არ გაუწევია რაღაც პოლიტიკური კონტექსტისთვის მაგრამ ის რომ ბლოგები იქ შეზღუდეს და ჩვენთან შუღლის გაუღებას გვიზღუდავენ და სხვათა შორის არც ვიცი ბლოგზე შემიზღუდავენ სტატიაში შემიზღუდავენ წიგნში რომელსაც გამოუცემ და აკადემიური მიზნებით გამოხატვის ყველა ფორმას ეხება ანუ ჩვენ არც კი დააზუსტეს აქ რას უნდა იყოს პუტინმა უარესი რაღაც გააკეთა უფრო ესეთი ეშმაკური რაღაც გააკეთა თავის პენსიონერებისთვის ბლოგი ხო სატანურია იმიტომ რომ ინტერნეტშია ხო და ამიტომ ბლოგებს შეზღუდავთ იმიტომ რომ ძირითადად ერთადერთი სივრცეა სადაც ადამიანი განსხვავებულს ამბობს იუმორია რა თქმა უნდა მაგრამ მას გამომიცხავ აი იუმორის ექსპერტიზას არათუ წიგნი და ისა შეიძლება სადღეძელო გახდეს ამ კანონის აი ჩვენ ქართველობას გავაბარჯო შეიძლება ძალიან კარგი სტატუსი ჰქონდა ჩვენ ფერცო ჩაკრული უნდა აღგზავნოთ უფრო ბატონო სოციალური მოტივები ჩაუხტები და თას დაავალოთ ჩაკროს ნაი სად დაიმახავთ რას მიახრო თქვენი ყურადღება ბატონებო
არსებობდა საბჭოთა ეპოქაში ერთი, ესე იგი, ცხოვრების წესი და ცხოვრების კბობა. ეს იყო დეფიციტი. Როცა არსებობდა დეფიციტი კარგ წიგნზე, როცა არსებობდა იმის შესაძლებლობა, რომ შენ გამორჩეული ყოფილიყავი შენი იდუმალებით, მაგალითად იმით, რომ აი ცოტა საეჭოა პოლიტიკურად, ეცი რაღაც ისეთს კითხულობს, აი რაღაც ისეთ ლაპარაკობს და ასე შემდეგ. და გარდა ამისა, აკრძალული ნივთები, რომელიც დასავლეთიდან შემოაღწევდა რაღაც გზით, ვიღაცა შეიძლება ქონოდა. ეს იყო მთელი კულტურა, ეს არსად არ წასულა. ეს ეს ბატონო დომკინოში აი დომკინოში რაღაცა იქნება რაღაცა რამდენიმე ფილმი იყო ჩამოტანილი რომელსაც 1-2 დღე აჩვენებდნენ აი 10 დღე აჩვენებდნენ რაღაც ფილმს და ეს გმირობა იყო და უშუალოდ მოსკოვი კძალავდა ამას მაგრამ აჩვენებდნენ და ეს რა მაგარი რაღაცა იყო ეს ყველაფერი არის ეს არსად არ წასულა პრინციპში თუ აკძალავენ სიტყვის თავისუფლებას თბილისში ივლიან ძალიან კარგი ჯგუფი ადამიანებისა რომელიც აი სნობური ესე იგი ასე ვთქვათ შარავანდედი ექნება და ნუ თვალის ჩაკვით აი თმანეთს იცნობენ რა და იტყვი რომ აი პრობლემა დღეს აკანოს უწერენ ხარ ეს ხო მე დაწერენ 2-3 ლექს და უშოთ პატრიოტულს აი როგორც იწერებოდა მაშინ მიქი ლენინის ლექსის მერე ან მე მაგის შემდეგ ლენინის ლექსს და გააპარებენ შეაპარებენ 60-ანი ბინა ვაკეში ეს გარანტირებულია ეს არ არის ფანტაზია რა ეს არის ესე იგი ასე ვთქვათ რა ქვია აკოპის ადამიანი ეს რაღაც ჩასაფრებული რო არის ანგარის სანგარში ხარ, რაღაცნაირად ხარ, რაღაცნაირი ყოფა გაქვს და ოდნავ განსხვავებული რაღაცა მაინც გეკნება. ერთ პიჯაკს მაინც იშობი, სადღაც აი ამალძავდეს პირობებში ისეთი რომელიც სხვას არ აქვს და მოკლედ ეს მთელი კულტურა, ეს არ წასულა არსად. ამიტომ მიიღებენ კანონს გეუბნებით რა და საზოგადოება მას ტაშ დაუკლავს. მე მაგ გამახსენდა ერთი მწერალთა კავშირის შეკრება იყო 2002 წელია თუ აღვწერდები. ბატონ ამაშუკელი იყო გამოვიდა. ჩვენო სიტყვის თავისუფლება გვაქვს, მაგრამ სიტყვის აღვირახსლობა არ უნდა გქონდეს. და მაშინ ითხოვდა სწორედ მსგავსი რეგულაციების შემოღებას, რომ ეს კი სიტყვის თავისუფლების ზღვარი გადის სიტყვის აღვირახსნებობასთან და მის სტანდარტი რაც დასალურია და რაც ვლაპარაკობ რა არის ხო ნებისმიერი იდეა, ყველაზე მიუღებელი. ერთი რაღაცა უნდა გავიხსენო. მე ვსწავლობ ერთ-ერთ სკოლაში და ჩემმა კლასელმა ბიჭმა კონსტანტინე გამსახურდია დედოსადის მარჯვენას კითხულობდით რა და ბავშვებს ნუ მოგეხსენებათ მე რა მე დაშენ მე მგონი ერთი თაობა ვართ იქ იყო ესეთი მოთხოვნა რომ ზეპირად უნდა გწოდნო და ადგილები რა და ამ ჩემმა კლასელმა ესე იგი საზეპიროს ერთი ადგილი დედოსადის მარჯვენიდან სადაც გიორგი მეფე როდესაც პერსონალ ვარდისახარს ეკითხებიან რომ ეს რა გარტყვია ძუძუზე და ბავშვმა თქვა ეს გაკვეთილზე რა ნუ ესეთა ესე იგი წარმოუდგენელი რისხვა დაატყდა ბავშვ თავზე ესე იგი მასწავლებელმა ფეხქვეშ გაიგო მოკლედ ესე იგი აი ну раз раз састика ну злис გამოუწეს არადა საკრალური ტექსტი ხო არა ტექსი საკრალურია რომანიც კარგია მე მიყვარს ეს რომანი დაუშვათ მაგრამ ეს ფრაზა დაუშვათ ეს შეიძლება ინტერპრეტირებული იქნას როგორც ამორალური ფრაზა დაუშვათ ხო მაშინ წერლებსაც ეკნებათ გარკვეული შეზღუდვა სიტყვა ზანგი სამოღებას აპირებდნენ ჰეკლბერი ფინიდან და დაითვალეს რამდენჯერ იყო ზანგი ნახსენებ შეიძლება ამ დონეზე ახლა კითხულობ გერმანელი ქართველი წარმოშობის გერმანელი მწერლის ნინო ხარატიშვილის ერთ რომანს 1300 გვერდიანი რომანია, ეს არის ძალიან დიდი საგა და იქ არის არაჩვეულებრივად ლამაზი ეროტული სცენები, რომელსაც აქვს ესეთი, ნუ არის ესეთი ადგილები, რომელიც მაშინ შეიძლება გავიგოთ როგორც ამორალური და მაშინ ეს წიგნი არ უნდა ითარგმნოს და უამრავ რაღაცაზე არა, რა ზეა ამორალურია იმათ შორის და იმათ დაწოთ ერთუთით თუ შეიძლება. გიორგი, ეხლა დაუბრუნდი. აბა გიორგი, დღევანდელ რეალობას არასამთავრობოების გიორგი, თქო. არასამთავრობოების დიდი ნაწილი მიუთითებს საკონსტიტუციო სასამართლოზე როგორც გარანტზე, როგორც კონსტიტუციის ისე გამოხატვის თავისუფლების აი ამ დონის რაც დღეს ქვეყანაში გვაქვს. თქვენ როგორ წარმოგიდგენთ, მოახერხებს თუ არა, მოახერხებს წინააღმდეგობის შემთხვევაში აღათქმება, როგორ წარმოგიდგენთ ეს პროცესი თავისთავად? მოკლედ რო ვთქვა, სტანდარტი რომელიც ჩამოყალიბებულია საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმის გადაწყვეტილება, რაც ნიშნავს, რომ ამ პრაქტიკის ცვლილება დიდი ალბათობით შეუძლებელი უნდა იყოს და ეს პრაქტიკა თვითონ საკონსტიტუციო სასამართლოს ესე უცებ არ გაჩენილა, რა სასამართლოს თავისივე განვითარების პირველივე ეტაპზე თქვათ ესე ტიპის გადაწყვეტილება შეიძლება არ ქონდა. ეს არის ჩვენ და შეხედო დინამიკაში, საით მიდის საქართველოს, თუმცა საით მიდის ევროპა, სადაც მაგალითებს მოიშველებენ ხოლმე, რომ თმე ევროპის რომელიღაც ქვეყნებში ყავაგძარული ყოფილია სიძულვილის ენა. სინამდვილეში ევროპა მეორე მსოფლიო ომის შემდგომ პერიოდში დააწესა კაც რეგულაციები სიძულვილის ენაზე ძალიან ბევრმა სახელმწიფომ, თუმცა მოგვიანებით თავადვე ამ სახელმწიფოებმა
დაიწყეს გადასინჯვა და სიძულვილის ენით დაჯადობის ნაცვლად შემოიღეს hate crime-ის სიძულვილით მოტივირებული დანაშაულის დასჯა. ანუ თითავად ევროპაში, საფრანგეთმა ხო სიძულვილის ენის დაჯადობა 98 წელს როგორც მახსოვს, ამოიღო სისხლის სამართლის კოდექსთან, რომელიც ითვალისწინებდა 30,000 ფრანკს ან 2 წელზე მეტი ვადით თავისუფლების აღკვეთას. იყო ესეთი სანქცია სიძულვილის ენის გამოყენებას. დღეს ესე აღარ არის. ანუ სიამდვილეში რა ხდება? ევროპაც, რომელსკენაც ხელს იშორს ახლა თქვა კანონპროექტის ავტორი დამბოზვაი გერმანიაში ესეა მაგალითად ესტონეთი მოიშველია მაგალითად იქაც კი ესე არ არის ცალსახად. ეხ საქართველოსი საკონსულო სამართლოში რა, თუკი ამ კანონს მიიღებენ, რა თქონდა ჩვენ შეგვიძლია წავიდეთ საქართველოს საკონსულო სამართლოში და ვიდაოთ მის კონსტიტუციურობაზე, მაგრამ პრობლემა სხვა რამეში გვაქვს. პრობლემა მაშინ გვაქვს, როდესაც ჩვენ სამართლებრივი სახელმწიფოს ვაშენებთ და განაცხადია, რომ თქოს უნდა იყოს სამართლებრივი სახელმწიფო. რას ნიშნავს სამართლებრივი სახელმწიფო? ხო იმ სტანდარტებისა და ნორმების აღიარება საკანონმდებლო ორგანოს მიერ, რომელიც კონსტიტუციით არის დადგენილი. როცა ცალსახად იცი საქართველოს პარლამენტმა, როცა ცალსახად იცი აღმასრულებელმა ხელისუფლებამ, რომ ეს მისი ქმედება ეწინააღმდეგება კონსტიტუციას, მაგრამ ის ამქმედებას მაინც აკეთებს, ეს ყველაზე მთავარ რამეს უთხრის ძირს, ეს არის სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი და ამის გარეშე შეუძლებელია საქართველოს დემოკრატიული განვითარება. ამიტომ მე ძალიან ესე გულსაწყვეტად უნდა ვთქვა, რომ ფუფხაძე ახსენა წეხა ბატონო გედევანი და მას როცა უთხრეს, რომ ეს ეწინააღმდეგება საქართველოს საკონსულო სასამართლოს, ასეთი არასამთავრობო ორგანიზაციად განსა, მას პასუხი ჩვენ მივიღებთ და გაასაჩივრონ სასამართლოში. აი ესეთი აბუჩად ესეთი აგდებული დამოკიდებულება კონსტიტუციისადმი კარგად გამოხატავს თავად მათ შეგნებას, მათ დამოკიდებულებას. მათ სინამდვილეში ამ კანონით უსაფრთხო სამართლებრივი სახელმწიფოს შექმნა კი არ ჭირდებათ, არამედ ჭირდებათ სულაც სხვა რამე, რომ სამართლებრივი სახელმწიფოს შექმნელი ადამიანი არ გეტყვის, რომ მე არა კონსტიტუციურ კანონს მივიღებ და წადი და მერე გამიუკრე. ეს არ არის მათი, აი ეს არის სწორი დამოკიდებულება. პარლამენტის კედლებში რომ ჩემთვის კანონზე უფრო მაგარ წმენად გასულ. ხო, ეგეთი წქმენია. ბაჟო, აი აქვე ფოკუსის ეთერში მითხრა ბატონო გედევან ფოფხაძე მერტყა. ეს თუ პატრიარქი იტყვის, მე აუცილებლად, ანუ პატრიარქის სიტყვის მიხედვით მოვიქცევი. აი ესეთი ტენდენციაც კი არის დეპუტატთა. პარლამენტში ჩემთვის საგულისხმოა, იმიტომ რომ აი ამ მთელი კონტექსტიდან ძალიან დამაინტერესა. გამარტებით მარადში, რომლის თანახმას ამ კანონს ბოლოში არის მიწერილი, რომ ეს კანონპროექტის შემუშავდა ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტთან კონსულტაციების შედეგად. ეხა ჩემი წარმოდგენით ალბათ ეს ამერიკული თქვა ამჯერ არ ვეს ესე იყო პირადად. ამჯერა, მაგრამ გამოაქვეყნა, მაშინ უნდა გუჩვენონ ხო, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მაინტერესებს. როგორც სწორედ რომ ამერიკა მე ფიქრობ ჩემი აზრია და ეჭვებია, ამ კანონის პაკეტთან ერთად წარმოდგენილია სხვა ცვლილებაც, ისე სამართლის ტერორიზმს და შესაძლებელია ინიციატორში იყო კონსულტირება და ეს უფრო ჩემი მოსაზრებაა პირადად და არ დამოფატავს. ამიტომ ტერორიზმი არის ინიცირებული იმის ფაქტებში, რომ უცხოეთში ქართული მებრძოლების შესახებ იუსტიციის მინისტრმა ისაუბრა. კი, ამაზე შესაძლებელია იყოს რეგულაცია. მოდით ახლა მოდით ესეც გავშიფროთ. შეიძლება ვთქვათ, რომ ამერიკელებს ეს უბრალოდ შეაპარეს? არა, არა, მე ამბლოში აპარეს. არ ვიცით, რომ გამარტებით წერილს ახლავს ეს, რაც თავისთავად ისეთი ვერ წარმოვიდგენ ახლა ამერიკის იუსტიციის სამინისტროს, ასე ვთქვათ, წარმომადგენელმა, რომ კონსულტირებას ამერიკის სახელმწიფო სახელით უწევს საქართველოს, უთხრას ამაზე, რომ ეს კარგია და დადებითია. მე არ ვიცი. არა, რაღაცა შენიშვნა მიცეს საერთოდ ეგეთი. შეიძლება უთხრას რომ ეს და უთხრას უნდა არა, ალბათ. აი, ჩემი აზრია. არა და ისე. აი, გამოჩნდება ალბათ ამ დღეებში, რა ვიცი. აი, რადგან ბატონი ემზარ ესეთ დარწმუნებული არა ამ კანონს მიიღებენ, გიორგი შენთან მექნება კითხვა. თუ ამოქმედდება მსგავსი კანონი ნამდვილად საქართველოში. ავიღოთ მაგალითად ძალადობის ყველაზე ცხადი გამოვლინება ჩვენ ნახეთ 17 მაისს. აი დახოს დღეს, როდესაც ნუ რუსთაველის გამზირზე 10,000-ობით ადამიანი მისდევდა 30-მდე ადამიანს სულ. რა მოხდება ამ შემთხვევაში, რომელი იქნება დამნაშავეები? 30, იმიტომ რომ ეს 10,000 ადამიანი წესიერად ცხოვრობდა მანამდე და გააბრაზეს. შუღლი გააბრაზეს, კი. არა, გააბრაზეს, იმიტომ რომ მე 10,000-ის გარდა კიდე 100,000-თან შეიძლება მქონდეს არაპირდაპირ შეხება და როცა ადამიანს ეუბნები, რომ იცი რა, რატო უნდა გამოეკიდო 30-ს, გეუბნები 30 გარეთ რატო უნდა გამოხვიდეო. ჩვენ იმ ფაქტს ნუ გავექცევით, რომ უმცირესობაში არიან ამ ქვეყანაში ადამიანების ჯგუფები, რომელსაც სურთ თავისი თავი გამოხატონ უმრავლესობის წინაშე და ეს უმრავლესობა მას ბლოკავს, ხო, რა თქმა უნდა, გაღიზიანებულია ის უმრავლესობა იმ დროს, როდესაც ცდილობს ამის მოკვლას, დევნას, ცემას თუ რა ვიცი რაღაცას, რასაც შეძლებსო დაუშავოს. გაღიზიანებულია ის მართლა. ისე კი არა, რომ რა ქვია, ამას ტელევიზიის დასანახად აკეთებს. ის ტიპები მოემზადნენ. მე შევსწრები ვარ ძალიან ბევრ ესეთ სიტუაციას, თქვათ, მღდელი კონსულტირებას როგორ უწევს მიტინგის და ამის ორგანიზებისთვის, ერთი ესეთ შემთხვევას ერთ-ერთ გასვენებაშიც კი შევესწარი, გარეთ გავიდა იმ პროცესიდან და კონსულტაციას აკეთებდა მარშრუტკებში, როგორ ჩამსხლარი ყვენ და რა. ეს ხალხი მოემზადა, იმიტომ რომ მართლა გაბრაზებულია, იმიტომ რომ ესეთი ტიპი არსებობს საქართველოში და წავიდა. რატო არ უნდა დაიჭირო ის 30 პროკურორის ლოგიკით, ხო? შუღლის პროკურორის ლოგიკით და ხო იმ
იმიტომ რომ მათ ხო იცოდნენ რომ ეს ხალხი გაბრაზებული იყო და მომზადებული რაღაც მიდიოდი იქ და აბრაზებდი კიდე ძალიან. აი მარტივი ხო ესეთი ლოგიკა არსებობს და ამ ლოგიკას ექნება ძალიან დიდი გასაქანი. ხა მეორე ამ ლოგიკას დავეთახოვით არ დავეთახოვით, მაგრამ ну, როგორც ისტორიკოსები გვეუბნებიან, ვეფხისტყაოსანის დაუწვათ ამ ქვეყანაშიო და ну, როგორც ჩანს, ყველანაირ ლოგიკას აქვს თავისი რაღაცა დროს, რაღაცა ადგილი და ну, თუ ამ კანონს მიიღებენ, ასეთი დრო გვექნება. აი, ძალიან ცნობილი ვიდეოა საპატრიარქოს წინ, როცა 2011 წელს მიიღო პარლამენტმა კანონი, რომელთაც საჯარო სამართლებრივი პირის რეგისტრაციის საშუალება მისცა სხვადასხვა რელიგიურ ორგანიზაციებს, გარკვეული აქცია იმართება. დიდი აქციებიც გამართება. საპატრიარქოს წინ იმართება და იქ ერთ-ერთი სასულიერო პირი, მართლმადიდებელი მღვდელი, მიმართავს ფიჩით ესე თქვა საკუთარი სიტყვით შეკრებილ ადამიანებს და აი პირდაპირ აი კანონის რო ავიღოთ ეხა აღვიებს შულს ამბობს რომ არ შეიძლება სომეხი და ქართველი იყოს თანასწორი სომხის დედა და ჩემი დედა არ არის თანასწორი ამ ქვეყანაში სისხლს დაუღრი მე პირადად მივადა პირველი სისხლს დაუღრი თქვენს გვერდით ვიქნები ბოლომდე რომ ეს რაღაც ვიღაცებს არ გქონდეს ჩვენი თანაბარი უფლება კანონს უმედეგეს და არა არ ვიცი მაგრამ აი მაგათაც რომ ყოფილიყო ეს კანონი ხა ესეთ გამოხატო უნდა იყოს თორა დაახლოებით რომ ეს კაც იგივეს გამოიმეორებს ხო არა მე რას ვიძახი რომ ამ სიტყვებს იქ რაც ამ ადამიანებს საერთოდ ხარ არის საფრთხე არ მოყოლი არავინ არავის არ მივარნია და არავის არავის სისხლი არ დაუღრია მოკეთო შემთხვევაში ხო ეხლა რა ადგენდა ამ კანონის სიტყვებს მე მოусმინ ეხლა რო თქვა და დღეს წავედა ჩავდინე დანაშაული რატომ დააგოს იმ კაცმა პასუხი არ უნდა აგოს ხო ლოგიკურად ან წიგნი დავწერე და წიგნში რაღაც ესეთი მოწოდებები ეს აბავი აღწერე სტატია დავწერე აი სტატია დავწერე და ყვები ვიღაც ისტორიულ პერსონაჟის რაღაც ცნობილ აი ჰიტლერის რომელიღაც ფიქს მაგალითად და ამას უზღუნი სტატიას და გადმომაქრო და უნდა აგუძალოთ ეს. ხო ან მე თუ ამას გამოაქვეყნებ, მე უნდა დამწერო. თუმცა ეს აღარაც ვისაუბრეთ აი ადამიანი სასულიერო სპეციალისტი. აი ამ მაგიდასთან რო იჯდეს ჩვენთან ერთად, ალბათ ისაუბრებდა რომ აუცილებლად ეს კანონი ასრულებს რომ მიიღოს სიყვარული. ეს არის რომ როდესაც ლაპარაკობ ჩუღლის გაღუებაზე, თუ კი ვინმე აღუებს ამ ქვეყანაში ჩუღს, ეს არის ყოველ მეორე კვირას სავარაუდო საშუალოდ ქადაგებებზე ქორეპისკოპოსი საპატრიარქოსი რომელიც გამოდის იაკობი და აღუებს ჩუღს. როცა საზოგადოებას არწმუნებს ეკლესია იმაში რომ თუმე ქართველობა მართლმადიდებლობასთან არის კავშირი და ყოველ ხო რომელიც მართლმადიდებელი არ არის ქართველი. მოუნათლავი ქართველი არ არის ქართველი. როცა ამას ამ ვეგარ შუგლის გაგובה, როცა ბავშვებზე, რომლებიც არიან ეს ვთქვათ ხელოვნური განაყოფიერების ჩასახული, ამბრო ისინი არასრულფასოვანი ბავშვები არიან და მათ რიყავს საზოგადოებისგან. ეს არ არის შუგლის გაგובה. მაშინ უნდა ავდგეთ და ყველა ესეთი გამოხატვა უნდა შევძლოთ. მე ესეთი გამოხატვა არც ერთი კონტროლერუსეთი. წმინდა ბომბები. არც ერთი ესეთი გამოხატვა მე არ მომწონს. ბუნებრივია, მე ვებძვი ამ გამოხატვას, მაგრამ ვებძვი ამას სხვა გზით. ვებძვი საზოგადოების ნაწილი ამას სხვა გზით. ეს არის მხილება, ეს არის კრიტიკა, ეს არის ესე ვთქვათ, სამოქალაქო განათლების დონის ამაღლება საზოგადოებაში. სწორედ ამ გზით უნდა ვებძოლოს სიძულვილის ენას, ამ უნდა ვებძოლოს სიძულს და არავითარ შემთხვევაში კანონებით, რომელიც თავს მოგვახოვენ ისე დომინანტი ჯგუფები და ისინი გამოიშვენენ ხელ ჩვენსკენ და იტყვენ ამ კრიტიკის დროს, რომ აი ჩვენ რო ეხლა ეს გვაკრიტიკებს, ეს აღუებს შუღს. ანუ მარტივად რო თქვათ, ასაულ-დასაულს უნდა ვებძოლოთ, არა, აგრძელდეთ, არამედ იმით, რომ ისინი ყიდველები უნდა შემცირდნენ და ამისთვის უნდა ვებძოლოთ. კი, ყველაზე კაი გზა. ან თავად გამოსწორდეს. ეს უკეთესია. თავად გამოსწორდეს, ყიდველები არ იყვნენ და მორჩება. არა, იყოს რა, რაც უნდა ესწერონ რა. არა, არა, ნუ ძალიან კარგი იქნება, რომ არ მონაწილეობდეს ჩვენს რიტორიკაში ის ტალღა, რასაც წარმოადგენს, თქვა დასავლდასავლ, რა ჩავაცილებ დასავლდასავლს. მეჭდური მედიის 99% ნახევარი. არის ეგეთი. ელექტრონულ მედიაშიც რაც უფრო თქვა კმედითი პრობლემა არის, ესეც არის. მაგრამ ასეთ ურთიერთობებში არ უნდა ჩდებოდეს ძალოუფლებით აღჭურვილი არბიტრი, რომელიც ან მე, ან მას რამეს აუგძალავს ან მithumetes ჩაცაჟავს ჩვენ. ეს არის ჩვენი დისკურსის ნაწილი. ამ დისკურსში ჩარევა ხელისუფლების მithumetes სისხლის სამართლის ინსტრუმენტით. Ну, ეს ჩათვალეთ, რომ უკვე წინ გადადგმული ნაბიჯი არის უკან. გასაგები, მოდით უკვე გადაცემა დასასრულისკენ მიდისო, თითო წუთით რომ შევაჯამოთ, აი გიორგი თქვენგან დაიწყოთ. საბოლოოდ თუ მიღების შემთხვევაში რა უნდა გააკეთო საზოგადოებამ, იგივე არასამთავრობო ორგანიზაცია, იგივე ჩვენ, რომ ამ კანონმა რეალური საფრთხე არ შეუქმნას მართლაც. მე უფრო ოპტიმისტი ვიქნები ბატონი ზარისგან განსხვავებით. მე ვფიქრობ, რომ სამოქალაქო საზოგადოებას შეწევს ძალა რეალურად დაუპირისპირდეს ამ კანონს და თუ კი ხელისუფლების განსაკუთრებულ ჯინიანობასთან არ გვექნება საქმე, შესაძლებელია ამ კანონზე ვარ თქვა სახელმწიფომ, იმიტომ რომ ამ კანონს მოყვება გამოხმაურება დარწმუნებული ვარ არა მარტო ქვეყნის შიგნით ყოფი არასამთავრობო ორგანიზაციებისგან, არამედ საერთაშორისო ორგანიზაციებისგანაც და ხო ეს აშფოთებს ხოლმე ხელისუფალს როგორც წესი და თუ კი მაინც აღმოჩნდება სიტუაციაში, როცა ამ კანონს მიიღებენ, მაშინ ბუნებრივია ერთადერთი გზა რაც დაგრჩება, ეს არის საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში არჩევის წარდგენა. ბატონო ემზა,
რასაკვირველია გერგიმ საზოგადოებაში გულისხმა არასამთავრობო ორგანიზაციები ამ შემთხვევაში რასაკვირველია, მაგრამ ფართო საზოგადოებას ეს კანონი მოეწონება, თუ კი საერთოდ ამის კურსი არის, რომ ამის კურსიც არ იყოს და უკანარიცხვით გაიგოს, რომ ფართო საზოგადოებამ მეტმა ჩვენი მოსახლეობის დიდმა ნაწილმა რომ მსგავსი კანონი მიიღოს, საზოგადოება ამას ხარს დაუჭერს და იტყვის, რომ დავისვენეთ საბოლოოდ, ეს ძალიან კარგია და ასე შემდეგ. ასე რომ ეს კანონპროექტი გავა, ეს მე იქნება კანონი და მე დაველოდებით შედეგებს და ასე შემდეგ. საერთაშორისო ორგანიზაციებს აფერი არ შეუძლიათ აქ პრინციპში. გასაგებია, გიორგი ნიშნავს. ნუ მე არ გამიკვირდება ეს კანონი რო გავიდეს, რადგან თუ პროკურატურის რეფორმას დღეს შევარდნაძის დროის მთავარი პროკურორი აკეთებს, ეხა ასეთი კანონიც რომ მიიღონ, არ გონია რომ მათთვის არაბუნებრივი რამ იყოს. მე უბრალოდ საკონსტიტუციო სასამართლოს ზოგადად კანონმდებლობის იგივე რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაციის რომელიც ძალიან დარწმუნებული ვარ ახლაც ახლოდან უყურებს ამ ყველაფერს და ცდილობს ამ ყველაფერში ჩარევას, ეს შეიძლება აღმოჩნდეს შემაკავებელი მთავრობისთვის და არა საქართველოს სამოქალაქო საზოგადოების გავლენა, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ მათი გავლენა ჩვენ ნახეთ რომ არ არსებობს და ძალიან ადვილად იგნორს უკეთებენ ამ ნაწილს. პატონ ემზარსაც ნაწილობრივ დავით ახმებოდი რა, იმიტომ რომ კარგი სიტყვები წერია ეხლა ჩვეულებრივი ადამიანისთვის, რომელსაც თავისუფლებაში არ უცხოვრია და რომელსაც ზულს კონფლიქტი, სიძულვილი, ყველაფერი ცუდი, რომელიც მას ყოველდღიურობაში ურღვევს, კი დამკვიდრებულ ცხოვრების წესოს სიწყნარეს, სტაბილურობას ურღვევს, სტაბილურობა როცა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე თავისუფლება, ასეთი კანონები ადვილად გადის. როდის დავწნარდებით და გეშველება თუ არა რამე. დამნიშვნელოვანია. ნუ ეს გეშველება თუ არა რამე არის, გეშველება როცა კომუნიზმში მივალთ, ეს საბჭოთა ის არის ხედვა სინამდვილეს. ხო, არა ადამიანი ცხოვრობს ტურბულენციაში და ა? გვიან 80-იანებში. ეს ცალკე თემაა კიდე ბოდიში. ბატონო, აი თქოს თუ გსურთ ხო? არა, ვერ გეტყვით, ვერც პერსპექტივაზე ვერ იტყვი მიიღებენ თუ არა, მე ყველაზე უფრო არასწორი მექნი მგონია თუ მიიღებენ და ამითი რაღაცნაირად ჩაითრავენ იმ ავტორიტეტულ ორგანიზაციებს და პიროვნებებს, რომლებსაც ამაში მუშაობენ. მე ვამბობ, რომ პოზიცია უნდა იყოს ცალსახარო, ეს არ უნდა იქნას მიღებული და ჩვენ ამაში არ მონაწილეობდა. თუ მიიღებენ, დიდი შანსი არის, რომ ერთი მხრივ იყოს კტრატშობილი და მხოლოდ შერჩევითად გამოყენებული. ძალიან ხო, საბჭოთა კანონმდებლობას კონდა. ხო, შერჩევითად, აი რაღაცა კრიტიკულ მომენტში ერთი ვინმე პიროვნების დაჟინებული მოთხოვნით ისა კაუტორი შუკვანი არის ხო მგონი მსგავს შემთხვევა დაახლოებით იყო ქონდა მას პრობლემა კი იყო ეგეთი ისა და ესე ძველი გაცვეთილი ხუბრობა არის მაგრამ მე მგონი რეალობა ხდება რომ საქართველოში სიტყვის თავისუფლება იქნება მაგრამ არ იქნება თავისუფლება სიტყვის მერე გასაგებია ძალიან დიდი მადლობა რომ ვიყავით ჩვენი სტუმრები იმედია ყველაფერი კარგად დამთავრდება ამ რეგულაციების შემოღების ირგვლივ, ანუ ამ რეგულაციებს ეს რეგულაციები არ ამოქმედდება. ამით დღევანდელი თეორემა დასრულებულია, თეორემა დაგიბრუნდებათ ორშაბათს უკვე თამარ ჩერგოლეიშვილთან ერთად.